facciamo soli. Ძალზედ მნიშვნელოვან თემაზე. რა მინდა გამოვიდე? ანუ პროფესიის არჩევაზე. მასწავლებელი ხშირად გვეკითხება, რა გვინდა გამოვიდეთ? მე მინდა უპასუხო, რომ სასტუმროს მენეჯერობა მინდა, სადაც დღეში 600-800 ადამიანი შედის სხვადასხვა ქვეყნიდან და აქედან შემოსავალი 12000 ლარს აღწევს. სუფთა მოგება კი 10000 ლარი. მაგრამ ვიცი ამას რომ ვიტყვი, კითხვები წამოვა და ამიტომ პასუხობთ. რა მინდა გამოვიდე და კოსმონავტი. კიდევ არსებობენ უძველესი პროფესიის წარმომადგენლებიც. IT სპეციალისტები. ხალხო, რა გაგიკვირდათ? მე 2014 წელს დაიბადე და ჩემთვის ეგაა უძველესი პროფესია. კიდევ არსებობს ოჯახური ტრადიციული პროფესია. აი მაგალითად, თვითონ ხომ ექიმია, დედამისიც ექიმია, ბებიაც ექიმი იყო, დიდი ბებია უკვე ექიმბაში იყო და კიდევ უფრო დიდი ბებია მედეა. დღეს ბიჭების 90% უნდა რომ ხუჩა კვარაცხელია გამოვიდეს, მაგრამ დელაურენტისი თვითონ ხუჩას არ უხდის ნორმალურ ხელფასს და ხებს რას გადაგიხდი? ფიქრით, ბევრი მიფიქრია. რა მინდა გამოვიდე? კოსმონავტი, მასწავლებელი, ინჟინერი თუ ექიმი? მაგრამ ხომ გაგიგიათ, კაცი ფჭობდა და ღმერთი იცინოდაო და ლოგიკურად გამოვედი იუმორისტი რა და ის თუ გავაცინე, დანარჩენებსაც ხომ გაგაცინე? და ბოლოს მინდა აღვნიშნო, რომ ადრე პროფესიებს სიმღერებს უძღვნიდნენ და ახლა ესე აღარ არის. არადა რა კარგი იქნებოდა. რეზო, დამეხმარე, ერთად ვიმღეროთ. გოგია ვარ HR-ის, შენს ქალიშვილს ავიყვანდი, შენს ქალიშვილს ავიყვანდი. ან უკანასკნელი IT შენიკი, ქუჩაში ულეპტოპოდ დადი. ან კიდევ შეიძლება. Post-pop, დღედაღამე სოცმედიის მართვაში, გვიღამდება, გვითენდება პოსტვაში. Დადე სანამ თემა ცხელია, სოცმედიის ბედის მაოცველია. Დადე სანამ თემა ცხელია, სოცმედიის მართვაც მაოცველია. ნიგერიელი ქალი ნეგატიური სტატუსის გამო შესაძლოა 7 წლით ციხეში მოხვდეს. ნიგერიელი ქალი დიასაზე ნეგატიური სტატუსის გამო შესაძლოა 7 წლით ციხეში მოხვდეს. ტაილანდში მაიმუნების შემოსევას ვერ უმკლავდებიან. ტაილანდში ლეკი მაიმუნების შემოსევას ვერ უმკლავდებიან. ფლორიდელმა 77 წლის მამაკაცმა ძაღლი ალიგატორისაგან იხსნა. ფლორიდელმა 77 წლის მამაკაცმა ნახევარი ძაღლი ალიგატორისაგან იხსნა. ბილი აილიში ახალ ალბომს ეკომეგობრულ ფირფიტებზე გამოუშვებს. ბილი აილიში ახალ ალბომს ეკომეგობრულ აჩმის ფირფიტებზე გამოუშვებს. სამაგიდო თამაშ მონოპოლიის მიხედვით ფილმს გადაიღებენ, რომლის პროდიუსერიც მარგო რობია. სამაგიდო თამაშ მონოპოლიის მიხედვით ფილმს გადაიღებენ, რომლის პროდიუსერიც მარგო კუხიანიძე რობია. მამარდაშვილი ლალიგის ყველაზე ძვირადღირებული მეკარეა. მამარდაშვილი ნოტა ლალიგის ყველაზე ძვირადღირებული მეკარეა. ტეილორ სვიფტის მუსიკა TikTok-ზე დაბრუნდა. ტეილორ სვიფტის მუსიკა TikTok-ზე გომბორით დაბრუნდა. ტეილორ სვიფტის მუსიკა TikTok-ზე გენდალფივით დაბრუნდა. დაკარგული ლემური ტეხასში ბარში შეამჩნიეს.
Kerchtan dakarguli lemuri texasshi barshi sheamchinis. Pikrebshi dakarguli lemuri texasshi barshi sheamchinis. Soplioshi qualaze dit samgzavro lifts 235 katsis aqvana sheudzlia. Soplioshi qualaze dit samgzavro lifts 235 katsis shvila daqvana sheudzlia. Afrikalma morbenalma chinel sportsmens gamarjeba dautmo. Afrikalma morbenalma strikonma chinel sportsmens gamarjeba dautmo. Katsma sakutari sikudili gaitamasha alimenti rom arekhada. Katsma sakutari sikudili mafiozobanashi gaitamasha alimenti rom arekhada. Katsma moparuli tsxeni mesame sartulze damala. Katsma moparuli inali pasxeni mesame sartulze damala. მოჭადრაკე კაცმა მოპარული ცხენი მესამე სართულზე დაბალა. ჩვენი სტუმარია რევაზ ძაძუაშვილი. ნახეთ რა მაგარია. ჩვენი სტუმარია ტაქტიკოსი რევაზ ძაძუაშვილი. სიამაყე არის ქუთაისის, სიამაყე არის ფეხბურთის. მიესალმეთ ერთად, პატი ვიცეთ ერთად, დათისთან შემოდის ძაძუაშვილი. Rezo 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 she rezo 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 me rezo rezo tati is rezo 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 she rezo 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 me tati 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 is she tiri დავაზრდეთ. აი. აა. თელი მოედანი ჩემია. მოგესალმებით. მოგესალმები, შვილო, მოგესალმები. დიდი მადლობა მომბრძანებისათვის. ძალიან კაი ბიჭი ხარ, რომ აქედან და ანახებ შენ თაობას, ფეხბურთი რომ კარგად გიყვარს. აბა შენიც, აბა შენიც. ერთი კითხავს. კი გენაცვალე, მითხარი. მეზამეც ორიანს რატომ აკოცეთ? სკოლაში ხშირად ღებულობდი. და მერე ფეხბურთში რომ ჩავერთვე, ორ ნომრით ვითამაშე ყველაზე კაი ფეხბურთი. ყველაზე და ამიტომ თუ რამე საიდუმლოა, გულში სულ ორი ნომერი დაიწყებ. ასე რომ მე გაა ჩემი გზის, რა ვიცი, გამკლევი. ეს ნომერი. როგორ მოგეწონა თქვენზე სიმღერა? ღმერთიდან აჩუქარი, როგორც ფეხბურთი გვაქვს, ისე ხელოვნება და სიმღერაც გვაქვს და როგორ შეიძლება ეს სიმღერა თან შენთან ერთად შეყვანო. როგორ არ უნდა მოგწონებოდეს, უნდა ამ კარგად მომეწონა, ძანმარტო. რომელ გუნდს გაწურთნიდი დიდი სიამოვნებით? შილო, თუ კი რამე გუნდი არსებობს ქუჩიდან დაწყებული, ყველა მაქვს აცმელი. ხო, ამიტომ თუ ვინმეს დავჭირდები, ჩათვალე, რომემ ზათავარ ყველანაირი. თუ გინდა ქუჩის მეღუთი. რაც ეს დაამატებდი თანამედროვე ფეხბურთში. კარგია, რომ შემოიღეს საჯების შეცდომებს და განახებენ და შენ გულს არ დაგწყვიტავენ. აი ხო, ჩვენი პერიოდი იყო მაგალითად, საჯი ჩავსტენ და მორჩა. და ახლა 10 ადგილიდან გაყურებიებენ, შეცდომა არი იყო თუ არა. და მე ამას უფრო გავამდიდრებდი, რომ ტელევიზიას თქვენ გთხოვდით, რომ მეტი პროფესიონალები ჩართოთ, რა დაიჭიროთ, კაიე რა მომენტი დაიჭიროთ, რომ ხალხს მიაწოდოთ. სპარტანულად თუ აღგიზრდიათ მოთამაშეები? პირველ რიგში ჩემი თავი და მე თუ კი სადმე გუნჩი მივარ ყოფილო ამცნელად, ყველაზე პირველად მაგას ვაქცევდი ყურადღებას. აღზდა კი არა, აკვნიდან მოდი შვილო, მაგი აკვნიდან. ეს თუ ვეთამაშებოდით პერსონალკას? ეს პერსონალკა რა არის ჯერ? უნდა იცოდი, აი პერსონალკა რა არის? თუ ძიენ? არა. პერსონალკა არის რა შვილო, იცი, აი ორი ერთმანეთს ხო ვეთამაშებით და გუნჩი იმ გუნჩი არის ვიღაცა მაგარი ფეხბურთელი და ის უნდა გამოთიშო აუცილებლად, იმიტომ რომ იმას მიყავს თამაში. გაიგე და ვიღაცას ეხლა ვისაც ეს შეუძლია იმას ამერჩევენ და ეტყვიან, მიჯო არ მინდა, გაიგე, შენი წინ წასვლა არაფერი შენი არ მინდა, აი ამას ეთამაშე და ამას კარებთან არ მოუშვა და გოლი არ შეაგდებიო და ეს უნდა გათიშო. პირველად გამომიძახეს ნაკრებში, საბჭოთა კავშირის ნაკრებში გამომიძახეთ და შევკრიბეს ეს უყანა ფეხბურთელები და ჩართეს ტელევიზორი. ინგლისის ნაკრები ეთამაშება ჩრდილოეთ ირლანდიის ნაკრებს. მიაქციეთო ყურადღებაო.
აი მშვიდ ნომერსო. თუ იმას გავთიშავთო და თუ იმას, ესე იგი, ჩვენ არ ვათამაშებთო, სოფლიო პირველობაზე უეჭოლიფთებით მექსიკაში. გაიგე? ერთით აი ამ წლის განმავლობაში ის უნდა გაგვეთიშა და ამ ჩრდილოეთ ირლანდიასთან გვაქვს ორი თამაში. ერთი იქით, აქით ჩვენთან, ოთხ გუნდში. დაუჯექი და დაუწყე ყურება, ტელევიზორში ცი ჩართვა იმგენის ჩართე და დააწერი ასე: ჯორჯ ბესტ. და ინტუიცი გაჩინებენ მის თამაშებს. და რას თამაშობს? მესის თამაში ხო იცი? კი. რონალდოს თამაში ხო ნახე? კი. იმგენს ყველა ჯობია. ჯობია, დაა ხო? ბიჭო. ეს რომ უნდა იყოს ახლა ისეთი? რა ძლიერი უნდა იყოს ისეთი? დღედაღამე 24 საათი ამ წელს ერთი წელს გამარობაში მიშა მესხი და სლავა მეტრეველი მყავს გვერდზე. დაიგე აგე. ხო და იმგეთა რო ვარჯიშობ და იმგეს ვარტმევ ბურს. ამა რა უნდა გამიკეთოს ისეთი? დაიგე ფიქრობ ახლა ამაზე, ასეთი რა უნდა გააკეთოს მიშას და სლავაზე მეტი? და რო დაუწყეს ეროლი უკვე მიშას ფინტი უფრო მეტი кай აქვს, სლავას სირბილი უფრო მეტი кай აქვს. იმას დაიგე ვადარებ უკვე ამას და ამას მე მგონია კი მოული, თუ მომიწია. ეხლა უკვე დაიწყო ის მომენტი, რომ ერთ კვირაში მივდივართ ჩრდილოეთ ირლანდიას უნდა ვეთამაშოთ. იყო ეგეთი კანონი. ყველა პირველი, ესე იგი, უმაღლესი ლიგის მწვრელებს იყო ეგეთი დავალება. თქვენი, ესე იგი, აზრი, ვინ უნდა ეთამაშოს ბესტის წინააღმდეგ. წარმოიდგინე, ესე იგი, 16-15 გუნდიდან ყველას უნდა მიეცა იგი 14-მა ძოძუაშვილიო დაწერეს. ახლა დამიძახა კაჩარინი და ღამე მეუბნება, რომ ძოძუაშვილი ასე აშენსავეთ. ა, შენ ხარ თვითონ ძოძუაშვილი და მე ვარ კაჩარინი. შენ უნდა ითამაშო ბესტის წინააღმდეგ. მაგრამ თამაში თუ ჩააგდებო, ნაკრებს ვერ ეღირსები ვერასდროს. ო, კაიგი, ეგ შეიძლება დამიწა. ჩევედი, მე ვარ ჩივიჭო, ყველგან ბესტის სურათი არა, ასე დაჩევედი. იმდენად პოპულარული იყო, ერთი ტრიბუნა მარტო გოგოები მოდიოდა. ბიჭო, ახლა დაიწყო თუ არა, უკვე გათამაშება მიდის და პირველი ბურთი რას თუნა ლაპარაკირო, მაგას უნდა მიცე. და ჩვენ ახლა ხო ვართ უკან დამწელები და უნდა პირველივე გათამაშებაში უნდა მიხვიდე ახლოს. და ესე იგი, გათამაშეს ბურთი აძლევენ ბესტს და მე კი ვარ ასე ერთ უკან 10 მეტროში. უკრა და ალდექი და მოვწყი ადგილიდან და პირველი ბურთის მიღებაზე უნდა მივიდე ახლოს. რომ აქიდანვე დავიწყო ამის პერსონალკა. ამ 10 15 ნაბიჯის სირბილში უნდა გენახა ტრიბუნა ადგა. ისეთი აგრესიით წევედი ამის წასართველად უკვე. კაიგე, საერთოდ რომ თუ კი რამე ძალამ ქონდა ორგანიზმში ჩავდე შიგნით. მაგრამ დასანდროვად კარ მიდივარ, კაცო. და წასართველად მიდივარ და რომ მივედი ახლოს და მიიღო ბურთი, იქვე გოუჩერდი. არი მავსკელი, ასე მოატრიალო. დაანჩენი, მაგრამ ქალ ხალხმა აკივდა. კაიგე, რომ იქონა მოკალი, მოკლავდი. ხო და შაომიტრიალდა ასე და და შეშიშით იმ ხალხის კივილი და და რაღაცა მუნდა მითხრას. კაიგა მითხრა რაღაცა ინგლისურად, არ ვიცი, ماشي ინგლისურად. ხო და რაღაცას მეუბნება და მეუთხარი იგი. რაგი რა და მეწევეჭი. ბოლო რო დამთავრდა თამაში და 0-0 და ა ეს ყველაფერი და მე ვიდა მე და იგი ასე ჩემო ხუთა მითხრა რო შენო кай ბიჭი ხარ რო ერთი პატარა არ დაურტყია და მერე მაიკები გავცვალეთ. და მისი მაიკა ახლა ქუთაისში კიდია ეგ მუზეუმში. 40,000 ფუნტათა შეფასებული, რო იცოდეთ. თქვენ 19-20 წლის ბავშვებით ხომ ყავდათ გუნდში? და თქვენც რეზო და ბავშვები გამოდიხართ. ხო, კი, ასე და მერე შევიწერე. ენათვალო შემი თავი, ბიჭო, შენ შილო ახალგაზრდა თაობა ჩვენზე უკეთესები ყველაფერში უნდა იყოს. машина ხო იცი ერი машина ვარ ჩვენ სიხარულში ეხა მე ჩემს მერე კოსტავა მევიდა ხიზანიშვილი მევიდა ისეთი ბიჭები მევიდნენ ორ ნომერზე მიხაროდა რატო ყველას უყურებდი გივიჩოხელის თვალით აი იმიდან ვისკავლე მე წართმევა ბურთის და ჩემი წინაპარიდან მეც მე ესტაფეტა ესე გადავეცი ჩემ წინამდაობას დღეს ვიძია ხო კარგად თამაშობს ორი ნომერი ა ა ესაა ჩვენი ვალი უკვე თქვენ წინაშე. ლატვიის ნაკრების მწვრთნელი იყავით. კი ბატონო. და ლიტვაში თუ აგრევიათ და ის გაგიწვრთნიათ. ლატვიაში და საქართველოში ახალგაზრდა თაობის ნაკრებები გავაკეთე. ლატვიაში ნაკრები 80% სულ ახალგაზრდა ბიჭები და ახლები მევიყვანეთ.
მაგრამ მაშინ როგორი ვარიანტი იყო იქ გუნდი იყო ასეთი სკონტო და იქაც ვიყავი მწვრელი კონსულტანტი და ვიყავი ნაკრებში და ამიტომ მე საქართველოს ნაკრებში რომ გამოვედი აქაც ისე გავაკეთეთ მედაკიფიანი ვიყავით რომ ესე იგი ნაკრების წვრილიც ვიყავი და თბილისის დინამოც ვიყავი თინკლაძე არველაძე ჯამარაული ყავენაშვილი ესე ცუ ჩვენი შეყვანილი იყო და საერთოდ რომ დაიგრა საბჭოთა კავშირის ნაკრები შევქმნით ახალი გუნდი და ერთ-ერთ საუკეთესო იყო. ისე ესეთივე გაკეთა ლატვიაშიც. ასე რომ და ლიტვაშიც ხანდახან ვეხმარებოდით. დინამო თბილისი გაწვრთნილი ყავთ. კი. დინამო სოხუმიც გაწვრთნილი ყავთ. კი. დინამო მაჰაჩყალიც. კი. და დრეზდენის დინამო რა დაგიშავათ? ბათაშორის დრეზდენის დინამოშიც ჩვენ ერთხელ ვითამაშეთ აი არველაძეების პლეიადა. ეს პერიოდი იყო, როდესაც საქართველოს ამოგვაგდეს იმიდან, ჩვენ რომ ატო გამოდითართ ფეხბურთიდან და FIFA-მ დაგვიშალა ოფიციალური თამაშები. და გერმანიაში წევედით, გერმანიაში ეს შემადგენლობა წევედით ჩვენი იმითით, რა, ხახ, გაგვიშვან თავრობამ და იმან ჩვენი ხარჯით. და წევედით ხო და ას ზუსტად ტერდენის გუნჩი მივედით და ვითამაშეთ. და ისე ვითამაშეთ, რომ დამიძახა მერე პრეზიდენტმა. თქვენი ფეხბურთელების კიდვა გვინდაო. მე უთხარი ორის გარდა ვინც კიდა იყიდე თქვა. ორი ვინა მოუტო ქიგლაძე არველაძე. ამას ხელს ვერ მოკიდებ, იმიტომ რომ აგენ დაფხვიდავდი. ისე ხო და არაო, ყოველას ყიდულობ. აი ესე ყოველას. ყველაზე რთული მეტოქე ვინ იყო მცველობისას? აი ვისი დაჭერა გიჭირდა ყველაზე მეტად? შვილო, მაგი როგორ აიცი, ყველაზე რთული არის ყველა რომელი თამაშის წინ არ მომზადები. იქ ჩაგდებული აქვს თამაში და უკვე ნებისმიერი მოწინააღმდეგე გაგდირკავს. რომელი თანამედროვე ფეხბურთელის გაწვრთნა გინდათ? ყველაზე მეტად და პირველი რა დავალებას მიცემთ? მინდა მეც მაგრამ ისე კი გაწვრთნა, იცი? აი მაგალითად კვარაცხელიას ნაირ ბიჭს. მაგრამ კვარაცხელიას мама ჩემი გაცვლილია. აბა და კვარაცხელიას мама თბილის დინამოში ვიყვანეთ 24 წელს იყო. და ვინახე ბიჭო, კაი ბიჭია, მაგრამ ცენტრფორვარდი იყო. ცენტრფორვარდი ის მაგინად გინდა დააყენო. იქ არველაძეები, ჯამარაული, ყაველაძური და ვაიმე და რა ვქნა, მე ვიცი რა ცენტრფორვარდია. და ავდეკინა დავაყენე მარცხენა ფლანგზე. ბიჭო, დავაყენე და ორი გოლი არ შეაგდო? უთამაზე. ხო, ხო და პარაცხელია, ისე ითამაშა, მე ისე ითამაშა, ისე ითამაშა. ადგა მე და აზერბაიჯანის ნაკრებიდან მე ტრენერად დაჭირდა და ქეგაზარდა შვილი. ასეა, შვილო. თუ ახშენ ისე ხელი გიჭირავს, ხელოვნება იგივე სპორტია. ხო და ამას თუ გაყობი თუ არა, თუ ვიმე მეგობარს მაგაცი ყავს, რაც გითხარი გადაეცი. ფეხბურთელი თუ არა, ვინმე. გითხარი, ასე მითხა რეზოვიციამ. მეც თამაშობ ფეხბურთს და ძალიან მიყვარს. მეკარეობა. კი, მეკარეც ვარ და მეკარეც. თავდასხმაშიც ვითამაშებ რო რამე. რამე იყოს კი, არა, მოიცინე ბიჭო. მეკარეობას, მეკარეობა თუ გიყვარს, კალადურთიც დაიწყე. აბა რატო? აა, რა შეიძლება მე დაიჭირო ბურთი? აა, ნუ ეგ თავისთავად. ეს ბურთის დაჭერაში უნდა იყოს. მე ამასთან ერთად აკრობატიკაში უნდა იყოს. ასე რომ დათრიალებ და ხტუნავენ და სულ ტრიალში რო არიან. და გამოხალ მეკარე. ხო, მასკაი მეკარე. თუ წინ გინდა თამაში, მაშინ დინდა საღამომდე უნდა ერბინო. თუ დაგიხარ. კარში ვერჩევნია, კარში ვერჩევნია. კარში ვერჩევნია, ხო, გიჩემნია. ჯობია. ჯობია, რასაკვირველია. შენ გამონაკლისი ხარ 11 კაცში. ვიდრე რომ შენი კუთხე გაქვს, იმ კუთხეს უნდა მოუვარ. ასე რომ, დავაი, ვარჩე და ხანდახან შენ თვითონ კიდე თუ დაიჭერდა, იმას ხო, ტენისისმუთი ხო იცი? კი. ტენისისმუთი ასე რომ დაწობი ლოგინში. უნდა კენელთან მიხვიდე და დაატყა დაიჭირო, დაატყა დაიჭირო და გამოხვალ მეკარე იაში და ახლა რო ხავ შენ მამარდაშვილი. გამოხვალ ასეთი მეკარე. თქვენი საყვარელი ტაქტიკა რომელია? 4-3-3 თუ ჯერცივები, მერე ღვინო და მერე ცხელები? ჩემი ტაქტიკა ასეთია. ბურთი გაქვს ჩვენ, ყველა გავივარ წინ. ბურთი აქვს იმგეს, ყველა მოვდივართ უკან. ბურთი გაქვს ჩვენ, მივდივართ შეტევაში. ბურთი აქვს იმგეს, ვართვე ბურთს. ეს რომელკას? აი, გაკაი ტაქტიკა. რამდენი ტაქტიკა?
ევროპაზე რომ გითხრათ თქვენი პროგნოზი. ჯერ საქართველო, თურქეთი, შემდეგ საქართველო, ჩეხეთი და ბოლოს პორტუგალია. შეგიძლია სიყველასთან წააგო და შეგიძლია სიყველას მოუგო. აი, აი ეს არის. აი ეს არის. და მე ახლა ამდენი ვილაპარაკე და ყველგან მინდა მიგიყვანო იმაში, რომ მოგებული ხარ მაშვით თუ ყავ შემადგენლობაში ის ხალხი რაც ძოძუაშვილი იყო. შენ ამდენ შეკითხვაზე მაგეთ ბაო, აი ამდენ საიდუმლოა იცი? აი იგი რო გამეფხილა მე ახლა. ა ჩვენ ამ საიდუმლოებით ევროპას მევიგებთ. მაგრამ რო შეასრულო. ხო, ყველაფერი რაც ვილაპარაკეთ. ხო. და ეხლა ჩაწერას რომ მოურჩებით და რომ გავალთ, იქ ჩვენი დაცვა დაგხვდება და რამე რომ ასწავლოთ, იმიტომ რომ თქვენზე კარგი მცველი მე არ ვიცი და რა შემოვედი ყველა ორ ნომერს ვაკოც. რატო იცი? მცველია იგი. და იმგესა ჩავკოცნი ყველა მცველებო, ვეთქვი აა, აგერავა შევიკრიბეთ ერთად. ბევრ სტადიონზე ყოფილხარ და ბევრი გუნდი გაგიწურთმიათ და ყველაზე სასაცილო შეძახილი რომელი გაგიგონიათ? რომ გითხრათ. ქუთაისში. ქუთაისში. ქუთაისში რომ გამოვდიოდით, ხო? ხშირად ვაგებდით. და გამოსული არ ვიყავით, ამოვდიოდით ხო იქ ტუნელია, ზევი და ბიჭო, ხო იცი, იქ არის ჯუნგლები, ეგეთი სტადიონი და ჯუნგლებს უძახიან და რომ გამოვდიოდით, ბიჭო, ერთი 20 კაცი, 20 კაცი იჯდა და თავი ამოწეული არ ყავდა და დამპლებო. ბიჭო, ახლა ხაზღალი ხაჟალია იყო მაშინ ჩემი ერთ-ერთი კაპიტანი და ოშებო მიწა ყურებზე ხალი და ისე ამოვდივარ. ახლა კი მე გეტყვით ფაქტებს და თქვენ და გითხრათ. ჩა ამას ამდენ შეკითხები გქონია, მაგრამ აა ასე ნელა ნელა ვებსაიტ დუბლეობას მაგიდან ვაგი ა გამოვთქვევს ახლა მე. მიზანი მაგი იყო სხვადასხვა. მე რატომ? დავაი მიზანში. შენ რას მეცისტავლი кайია მომავალთაობისთვის. ახლა ჩვენ გეტყვით ფაქტებს და თქვენ და გითხრათ რეალობაა თუ ჩვენი მოგონენი. აბა. ჩრდილო კორეელები გასვლით მარჩებზე ჩინელ ფანებს ქირაობენ საგულშემატკივროდ. მაგეს რატო იცი ბიჭო? მაგეს ვიწრო თვალები აქვს. და კარგა, ყველა რაც მე დაინახავს, მე უფრო მეც იტყვია, რომ ეგი იყო ხო შეშტომა, ეგი იყო кай, ეგი და ალბათ. დიახ, ეს რეალობაა. ტრინიდადი და ტობაგოს ნაკრებში ტრინიდადელები თავდამსხმაში არიან და ტობაგოელები დაცვაში. მითია თუ რეალობა? გამოკლიავება. გამოკლიავება. მაგი ორი უნდა გააკეთო, იგი და იგი მარტო არ ვარკა. ორივე დაცვა და თავდასხმას თუ მიხედავ, ემაშვინა кай და დანარჩენი კლიავ. გამოკლიავება. იქი кай ხარ, აქი ძური არ ვარ. ისტორიაში ყველაზე გრძელი მატჩი 3 დღე გრძელდებოდა და 285-255 დამთავრდა. რეალობაა თუ მითი? იუმორი. რეალობა. რეალობა? იყო ასეთი? კი. ო, ვიღაცამ кайფული იშოვა. ახლა ბევრს უყვარს ონლაინ ფეხბურთი. ხო. ამ ფეხბურთში ყველას აქვს თავისი კარდი და ახლა მე მინდა რომ თქვენი კარდი გავაკეთო. აბა მიდი. აა ეს ნახე, ორი ნომერი მიაწერე გამიცე ყველას. ისად მიაწერე. გინდა, თუ გინდა. აი ეს. აი ძიგარი. რა თან? აი ძიგარი. თან შეგადეკე არ შეცდა, მარცხენა ხარეს კი არა და მარჯვენა. მეტო ორი ნომერი მარჯვენა მხარესა ვარ, სტორი ხა. სტორი. დაგვიჯე, დაგვიჯე. რამდენს დაუწერდი თქვენ თავს სისწრაფეში? 99-ია მაქსიმალური. 100. ასე. სისტრაფეში. კი, კი. დარტყმა? პენალით ჩათვლით 50. მე უფრო ართმევდი, ბიჭო. ახლა პასი. პასი ძმაო 80-მდე ავდივო. ზუსტი პასი ვიცო. კი. 80. აა მოტყუება? მაგიროთქა, მე ახლა 100 დამწერო, ხო? ყველა დაიწყებს ორი ნომრები და დამწველები თავის კარებთან მოტყუებას და დავწერ მაგანე 30. 30. აი, ამა გააკეთე. აი, პედაგოგი. დაცვა? ნუ. დაცვა, ო, და დევანა 99 მიაწერე. გამხატეს. აქ მაგ იგი წითელი რო არ უნდა შეხვიდე იმაში ქუჩაზე. ხო არის ზნაკი? ასე კი. ა? სტოპ, სტოპ. ასე. ხო და მაგ ეგეთი სურათი რომელიც ანახებ რო აღიარებული ვარ რომ ძოძუაშვილი ნეპრახადნოი არ ვერ გადიხა. ესეთები მაქვს.
და ბოლოს ფიზიკურობა. ფიზიკურობა ბიჭო, რა შეიძლება ყველაზე მეტად დავმოდიდა. მიაწერე ბოლომდე. სერბილი მქონდა. ფიზიკა кай кай. და ბოლოს 99-დან 99. აი აი ერთი 100-ზე და მიტოვე. ყველას უნდა დაუტოვო მაგი. 100-ამდე უნდა მიხვიდე თქვა, ყველას მითხარი შემსვერე მაგა. აი ეს თქვენ. მადლო ჩვილო, მადლო და აი ეს იმხერა ისეთი საგოლე პასი მომეცე ახლა მე შენ რომ ევროპაში გამდივარ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ჩვენ კოლექტივსა მე კი მოთხოვდი, მაგრამ ამას მეორე ჯერ უნდა მეძახეთ ბურთით მოვალ ავტოგრაფებით. თელი ვეტერანების. ასე რომ და ბოლოს. ბოლოს, ამას. ლევას ოძუაშვილი არის ჩვენთან. მადლო, მადლო, მადლო და დიდი მადლობა, რომ მომიპატიჟეთ და იცოდე, არ გათამამდე. რა, ხო იცი, რა უნდა გააკეთო? ბევრი უნდა ისრო. მო. Всё. მადლობა, ჩვენ შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში ორ შაბათ საღამოსაც საათზე რუსთავი 2-ზე. ახლა კი გიტოვებთ ექსკლუზიურად ათი შოუსგან სიმღერას გორზე. Got it.